მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, თემატური გაშლები და არ გამოგრჩეთ ეს ინფორმაცია, რომელიც შეიძლება ძალიან გამოგადგეთ თქვენ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე და აი ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ესე იგი, დღეს მინდა შემოგთავაზოთ თქვენ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე: რა გზით მიდიხართ თქვენი მიმართულება, თქვენი ცხოვრებისეული მიმართულება, რა გზით მიდიხართ, რა გზას გადიხართ, როგორ ხედავს ტარო აი ამ გზას, რა რჩევები აქვს ტაროს თქვენთვის ამ გზასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი შეკითხვა. პირველი შეკითხვა ასეთია: როგორ ხედავთ ტარო ეხლა, ამჯერად? მეორე: როგორ ხედავს ტარო იმ გზას, რომელი გზითაც მიდიხართ? მესამე: თქვენი მიზნები, თქვენი ინტერესები. მეოთხე: რას მოგიტანთ ეს გზა? მეხუთე: რა გაფრთხილება აქვს ტაროს თქვენთვის არჩეულ გზასთან დაკავშირებით? პირველი: როგორ გხედავთ ტარო ეხლა, ამჯერად? როგორ გხედავთ? თქვენი ემოციები, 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 ემოციები. ნახეთ. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო იმ გზას, რომელ გზასაც თქვენ გადიხართ ეხლა. რაღაცა არის დაწყებული, რაღაც ახალი რაღაც გაქვთ თქვენ ჩანაფიქრი და აი ყველაფერს ისე ცხადად ხედავთ, როგორც იქნება: გეგმა, მიზანი, მიზნის ასრულება. მაგრამ ეს არის ახალი დასაწყისი, რაღაც ახალ გზაზე ხართ შემდგარი და ეს არის დაკავშირებული ემოციებთან. თან რაღაც შიშის გრძნობაც გაქვთ, ვაი თუ ესე არ იყოს, ვაი თუ ისე არ იყოს, მაგრამ მაინც ადგეხართ ამ გზას, თუმცა ისეთ ვარდისფერ ფერებში, მაგრამ მაინც ხედავთ აი რაღაც თქვენს გამარჯვებას აი ამ გზაზე. დიდი მონდომებაა თქვენი და დიდი ენერგია ჩანს. მესამე: თქვენი მიზნები, თქვენი ინტერესი. თქვენი მიზნები, თქვენი ინტერესი. თქვენი მიზნები, თქვენი ინტერესი. თქვენ ძალიან ხართ დარწმუნებული საკუთარ ძალებში, ეს ძალიან კარგია, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ გადაჭარბებული არ ვარგა, ხო? იმიტომ რომ რამე არ შეგეშალოთ. ადამიანს, რომელსაც ძალიან წამს თავისი შესაძლებლობების, მან შეიძლება ზომიერება დაკარგოს, ძალიან ზედმეტი მოუვიდეს, ძალიან მაღლა აფრინდეს, რომლის შემდეგაც დაშვება ცოტა არ იყოს მტკივნეული იქნება. ამიტომ ესეც გაითვალისწინეთ. საკუთარ შესაძლებლობებთან პროპორციული უნდა იყოს გესმით, აი თქვენი სურვილები. მეოთხე: რას მოგიტანთ ეს გზა? აი, ხედავთ, რას მოგიტანთ ეს გზა ჩემო კარგო? ეს გზა მოგიტანთ ნუ ეხლა მე თქვენ შეგპირდით, რომ არ დაგიმალავთ მეთქი არაფერს. ფრთხილად იყავით აი ამ გზაზე, რომელიც გამყოფებთ თქვენ ილუზიებში. თქვენ სრულიად ილუზიებში ხართ, ემოციურად ხართ ატანილი, რომ აი ამ მიზნებს, აი ამ გეგმებს ხედავთ ცხადად, რომ ეს ამას უნდა მიაღწიოთ. ცოცხალი თავით ისე სხვანაირად არ დაანებებთ თავს. ამისთვის გაქვთ ძალიან დიდი მიზანდასახულობა, ძალიან დიდი. შეიძლება ითქვას, აი თელი ტელეპათიურად, შეიძლება რაღაცა ჯადოსაც იყენებთ, აი ყველაფერს იყენებთ, ყველაფერზე მზად ხართ, ოღონდაც კი აი ამას მიაღწიოთ.
ეს არის თქვენი ეხლანდელი ცხოვრების გზა. Კიდევ გეუბნებით, ყველას არ ეხება ეს. Ვინც მიყურებს ახლა და თვითონ მიხვდებით, ვიზედაც საუბრობ, თვითონ მიხვდებით თქვენ, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ეს არის საჯარო გაშლა, ვერ შეგპირდებით, კიდევ ვიმეორებ, კიდევ და კიდევ ვიმეორებ, ვერ შეგპირდებით, რომ 4000 ადამიანზე ეს რეზონირებს ეს ინფორმაცია, 4000 ადამიანი გამომწევს გამომწერე ჩვენს არხზე. ხო და თქვენ თვითონ მიხვდებით ახლა ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. თქვენ ხართ გზაზე, ძალიან მიზანდასახული ადამიანი ხართ. თელი თქვენი შესაძლებლობები, რაც კი გაგაჩნიათ, იქ მაგიურობა გინდა, ტელეპათია გინდა, ჯადო გინდა, თუ აი ყველა ფინანსები, მონდომება, ყველაფერს იყენებთ, ოღონდაც კი მიაღწიოთ ამას. და სხვათაშორის ზარალდება თქვენი ემოციები, მინდა გითხრათ. ეს ამბავი, აი ეს თქვენი მიზანდასახულობა, ისე არ განხორციელდება, თუ რაღაცა არ დაზარალდა. Да, გზარალდება თქვენი ნერვული სისტემა, თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. Да, აი აქ ამოვიდა, რას მოგიტანთ ეს გზა? ეს გზა თქვენ მოგიტანთ გამოფიტულობას. ეს გზა ეს არის კარმული გზა ფაქტიურად. აი არ ვიცი, რაღაცა ბედის წერას ხართ ატანილი, აი როგორც იტყვიან ხოლმე. მაგრამ იცით რა არის, ვერაფერს ვერ ვცვლით ჩვენ ცხოვრებაში. აი ესე მოგვინდება, ის აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. თქვენც ასე ხართ, აი ესე ჩანხართ. მოგინდათ ახლა ეს ამის გაკეთება, აი გინდათ რომ აი ეს შეისრულოთ, მოკლედ და კონკრეტულად გინდათ რომ შეისრულოთ. და აი ამ გზაზე მოგიტანთ ეს თქვენი გინდა ახირება და არქვით, რაც გინდათ ის და არქვით. მიზანდასახულობა, კი ბატონო, ამბიციურობა, პატივმოყვარეობა, რაც გინდათ ის და არქვით. თქვენ მოგიტანთ ეს უსიამოვნებას, მინდა რომ იყოთ გაფრთხილებული. აი ამ გზაზე ზედმეტი არ მოგივიდეთ, ჩემო კარგო. ზედმეტი მიზანდასახულობა არ მოგივიდეთ. იმიტომ რომ ეს ისე არ მოხდება, რომ ვიღაცა ან რაღაცა არ დაზარალდეს, ან ვიღაცა ან საკუთარი ნერვული სისტემა, საკუთარი ენერგეტიკა. ისე ვერ განახორციელებთ ამას. ისეთი ენერგეტიკა ჩანს აქ, ისეთი მიზანდასახულობა ჩანს. მეხუთე, რა გაფრთხილება აქვს ტაროს თქვენთვის არჩეულ გზასთან დაკავშირებით? პრინციპში უკვე გითხარით მე რა გაფრთხილებაც აქვს, მაგრამ აბა ვნახოთ, აი ნახეთ. დიდი საშიშროება, რომ თქვენ კისერი წაიტეხოთ აი ამ გზაზე, რომელსაც ესე იგი ეჭიდებით თქვენზე უფრო დიდ ტვირთს, შეიძლება ითქვას ძალიან დიდი ტვირთია ეს თქვენთვის. წელში არ გაგწყვიტოთ, ჩემო კარგო. მე შეიძლება თქვათ ახლა ეს რა სიტყვებს მოიხმარს ეს ქალბატონი, მაგრამ პირდაპირ გეუბნებით. წელში არ გაწყდეთ, ჩემო კარგო, აი ამ მიზნის ძიებაში. ხომ გესმით? აი ამ მიზნის მიღწევის სურვილში იმდენად დიდია თქვენი სურვილი, რომ არ დაზარალდეთ, ჯანმრთელობით არ დაზარალდეთ. მე მაგის თქვა მინდა. ეს მეხუთე შეკითხვაც, რა გაფრთხილება აქვს ტაროს თქვენთვის არჩეულ გზასთან დაკავშირებით? გაფრთხილება არის ასეთი: თქვენ ეწევით ჭაპანს, თქვენ ეწევით, თქვენ აწვევით, როიტყვიან, აი შუბლით აწვევით რაღაცას, ისეთ რაღაცას, რაც გინდათ რომ გაიტანოთ. გესმით? გაიტანოთ ისე, როგორც აი თქვენ გინდათ. და აი აქ ვხედავ, ასე იგი, თქვენი ემოციები ზარალდება, თქვენი ჯანმრთელობა ზარალდება და თქვენი ენერგეტიკა ზარალდება. და იცით რა არის კიდევ რა მაინტერესებს და რა არის საინტერესო? მიზანს არ მიაღწევთ ან არა, მაგრამ აქ არის, ეს არის ინფორმაცია, რომელიც უფრო არის მიზნის მიღწევა, კი, პერსპექტივაში. მიზნის მიღწევა არის კი, კი ბატონო, მაგრამ რაღაცის ხარჯზე, მე მგონი უფრო ჯანმრთელობის ხარჯზე. ჯანმრთელობის. აბა ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი ნერვული სისტემა ნამდვილად ზარალდება ამ შემთხვევაში. აი ნახეთ. ეს არის
უფრო თქვენი ოცნების შედეგი. ესე იგი, თქვენი ოცნების განხორციელებას ცდილობთ. ხომ გესმით? აი, რაღაც მანიაკალურად უზარმაზარ ენერგიას დებთ. უზარმაზარ, უკან არიხევთ. არა და არა. კი ბატონო, მოსაწონია თქვენი მიზან დასახულობა, ძალიან კარგია, გიწონებთ, კი ბატონო, მაგრამ არ დაზარალდეთ, მაგისი თქმა მინდა. მორჩა, მეტი არაფერი. ესე იგი, ჩვენ განვიხილეთ დღეს აი ამ გაშლით, რა გზით მიდიხართ თქვენი მიმართულება. როგორ ხედავთ ტარო ეხლა ამჯერად, როგორ ხედავს ტარო იმ გზას, რომელი გზითაც მიდიხართ, რას მოგიტანთ ეს გზა, თქვენი მიზნები, თქვენი ინტერესები, რა გაფრთხილება აქვს ტაროს თქვენთვის არჩეულ გზასთან დაკავშირებით. აი ამ ყველაფერზე ვისაუბრეთ ჩვენ დღეს. მიმდინარეობდა უფრო სწორად მოხდა საჯარო გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა თქვენთვის და მოგეწოდათ, მე მგონი, საკმაოდ სასარგებლო ინფორმაცია, რომ აი ამ გზაზე, რომელ გზასაც თქვენ აღიხართ, ადგეხართ და აი ძალიან მიზან მიმართულად მოძრაობთ, გაფრთხილება თქვენთვის, რომ დაზოგეთ საკუთარი ჯანმრთელობა. ზედმეტი არ მოგივიდეთ, ზედმეტი. ერთგვარად კარმული პერიოდი გაქვთ, კარმული, და შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაც აი ხელოვნურად, თითქოს რაღაც ხელოვნურად შეგაქვთ თქვენ ცხოვრებაში რაღაც აი ეს სირთულე ხელოვნურად. თქვენ შეგიძლიათ უფრო ლაითად. ან და რა ვიცი, აი ასეთი ძალისხმევა მეგონი მიზანშეწონილი არ არის, ხო, საკუთარი ჯანმრთელობის ფასად, რაც კეთდება. აი ჩემო კარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ვინც ახლა მისმენთ, მიხვდებოდით ვიზედაც არის ეს ინფორმაცია და გამოიყენეთ ეს ინფორმაცია სათქვენოდ, თქვენ საკეთილდღეოდ. და ლაიქეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ და მინდა გისურვოთ აი ამ გზაზე წარმატება, ჯანმრთელობა, მხნეობა და ღმერთმა ქნას, რომ ყველაფერი ისე აქ სრულებოდეთ, როგორც გაქვთ ჩაფიქრებული. გისურვოთ წარმატებას, ბედნიერებას, ჯანმრთელობას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.